დამკვირვებლის თქმით გავაგრძელებთ ჩვენ გადაცემას ქეთი მოლაშვილი ცოდნის კაფესთანა დამფუძნებელი ჩაგვრთვება პირდაპირ ეთერში ქეთი და მისი გუნდის წევრები წნორში რამდენიმე საარჩევნო უბანზე მუშაობდნენ დამკვირვებლებად ზოგიერთ უბანზე ელექტრონული კენჭისხრა იყო ზოგან ძველი წესით ტარდებოდა არჩევნები რამდენად სისტემური იყო გაყალბება და გაყალბების რა პატერნები გამოვლინდა ამას უკვე ქეთი გვეტყვის მოგესალმებით ქეთი დიდი მადლობა თქვენი დროისთვის ქეთი დავიწყოთ აი ყველაზე ხშირად დაფიქსირებული ესე ვთქვათ დარღვევებით და შემდგომ ვაჩვენოთ რამდენად სისტემური სახე ჰქონდა აი ამ დარღვევებს იმ უბნებზე წნორში სადაც უშუალოდ თქვენს იყავით დამკვირვებელი მოგესალმებით. პირველ რიგში, იმიტომ რომ რაღაც ძალიან ძე გარკვეული იყოს ჩვენი მაყურებლისთვის, ვიტყვით, რომ მე და ჩემი მეგობრები ისფედის დამკვირვებლები ვიყავით, ისფედის წარმოადგენით 12 უბანზე ვიყავით ციხნაღის მუნიციპალიტეტის. 12 უბნიდან 9-ზე იყო ელექტრონული წესით და 3-ზე იყო ძველი წესით. და ეხლა რომ მოუყვეთ, აი ძალიან ძალიან მინდა რომ გასაგებად მოუყვეთ, იმიტომ რომ აი უფრო მეტად რაღაცა გონია რომ ხანდახან კარგად ვერ ხსნით და ესეც ჩვენი ბრალი არის იმასთან დაკავშირებით თუ რა ხდებოდა უბნებზე. ამ 9 ელექტრონული უბნიდან საერთო ჩათიო მქონდა სადღაც ესე 12 საათისკენ უკვე მასიურად ჩვენ ახალგაზრდა ჩვენმა მეგობრებმა დაიწყეს წერა იმის შესახებ რომ იერღვა ფარულობა ანუ ჩვენი ქვართ და ყველას ხედავთ. და მოკლედ ფაქტობრივად მე ძველ წეს ძველი უბანზე ვიყავი და მე მოკლედ იმდენად უკვე რთული ამბავი ხდებოდა რომ ფარულობა იმდენად ირღვეოდა რომ მოკლედ ერთმა ძმა მეგობარმა მითხრა რომ გამოვწულიყავ მითხრა სხვა უნდა მიმეცა და გაიხედე ხა ამბავს გერკვით მე სამწნორით მესამე სკოლაში რომ შევედი არა თავარია დარწმუნებული ვარ რომ ეს 2263 უბანი რომ არის რასაც ეს ცითეს აპებირებს რომ ელექტრონული წესით იყოს და რამდენ ძვამობთ რომ დაირღვა მართლაც რომ დაირღვა ამას დავამტკიცებ ყველა დამკვირვებელი იმიტომ რომ ჩვენს თვალწინ აი ძალიან მინდა რომ ესე ძალიან კარგად ავხსნა რა რომ მიუხედავად იმისა რომ ეს მეორე მხარეს აბსოლუტურად რა თქმა უნდა ყველას ესე გაჟონილი მეორე მხარეს ჩანდა და მარტივი გასაგები იყო ზევით ვინც თუ შემოხაზული იყო ესეთი ოპოზიციას აძლევდი ხმას თუ ბოლოს იყო გაფერადებული ესეთი ქართული წნებას თარა სავარია ეს რომ ძალიან ხელი იყო ამას ხელში უჭირავს ფოტოც ნახეთ ბიძინა ივანიკოსაც მეორე მხარეს ხო ფაქტობრივად ჩანდა მისი ბიულეტენის და პრეზიდენტსაც ანუ მთავარი ამბავი რომ ეს ბიულეტენი იყო სრულად ხელი და ვერ უზრუნველყოფა ფარულობას გავიგეთ ეხლა რაც შეეხება იქ ადგილზე რა ხდებოდა ადგილზე მით უმეტეს რეგიონში უფროს თაობის ადამიანები ვერ ახერხებდნენ და ისედაც ზოგადად პირველად ტარდებოდა და არ იცოდნენ როგორ შეეცვლებინათ მეც რა დამემართა ჩემ ამბავზე რომ მოყვე ამდენი ამბავი წინასწარ ვიცოდი რომ ფარულობა ირღვეოდა და შევეცადე რომ ყველანაირად დამეცვა ფარულობა მაგრამ რა მოხდა ახლოს რომ მივიტანეთ ჩაითრია ეს თლიანი ჩარჩო და შეგინ შეიტანა აპარატმა და სწორედ ეგ მითხრეს რომ შესაძაც ახლოს მიგვაქვს ითხრეს ამიტომაც ცოტა მოშორებით უნდა დავიჭიროთ და ცოტა მოშორებით გულისხმობდა იმას რომ სულ აი ამ ხელადით რამდენიმე სანტიმეტრით რომ ყოფილიყო ცოტა მოშორებით გასვლის დროს იმდენად ეტყობოდა მეორე მხარეს ფურცელი რომ ზევით იყო შემოხაზული ქვევით და ოპოზიციას აძლევდა ქართულას პორტნებას ეს ფარულობა ირღვეოდა ორ უბანზე ვიყავი შესული ელექტრონულ უბანზე ორივე შემთხვევაშიც გადარეული ვიყავი რომ ანუ რაღა აზრი აქვს ფარულობას ვამბობდი თუ უნდა დავინახოთ იმიტომ რომ დაახლოებით ხუთმა ადამიანმა მისცა ხმა როდესაც მე უბანზე ვიყავი და ხუთივესი ვიცოდი ვის მისცა ხმა ამას ვლაპარაკობთ აი არ ვიცი რამდენად გასაგებად ვამბობ იმას რომ ყველა უბანზე ანუ მე არ ზოგიერთ მე ამბობდი რომ თბილისში მაგათ მასიახდებოდა მე არ ვიცი შეიძლება თბილისის ზოგიერთ უბანზე როგორ იყო და რანაირად მაგრამ მასიურად სადაც ჩვენ ვიდიოთ აი 90%-ზე ყველა დამკვირვებელი კი არა საერთოდ მე მგონია რომ კომისიის წევრებიც ამას დაადასტურებენ გინდა ოცნების როგორ შეიძლება რომ არ დაადასტურონ ის რაც ჩვენ თვალწინ ხდებოდა ამას ვამბობთ მეს ფარულობა რომელზეც აგერ ჩვენი კონსტიტუციური უფლება და მე მით უმეტეს ეს ქართული ცნების ხარჯჭერები რომ ამობენ ეხა ეს აქტიურად რომ რა მნიშვნელობა არის ხომ არ ჩვენი ხმა განვახორციელებთ ეხლა გადავიდეთ რა სქემით მოქმედებდნენ და გავიაზროთ საერთოდ რა ხდებოდა და იყო თუ არა ეს ფარულობა მნიშვნელოვანი აი გაყალბებათ რაც შეეხება ხო ჩვენს თვალწინ რა ხდებოდა ანუ ჯერ ხომ ფაქტობრივად მე მოხალისებულად წინა საარჩევნო პერიოდში ვიარებ და ხალხი დავარწმუნოთ რომ სრული ფარულობა იქნება დაცული გთხოვთ მიხვიდეთ იმიტომ რომ ადმინისტრაციული კი ვერავინ ვერ გაიგებს ვის მიეცით ხმა და ეს იყო მთელი კამპანია რომელიც რომელმაც მოიცვა ესე ვთქვათ სრულიად საქართველოს
დიახ, ეს იყო მთელი კამპანია, იმიტომ რომ ეს გარდა კარვიარე და ადამიანები, რომლებიც იყვნენ დაშინებულები და ესეთები იყვნენ მაგალითად სკოლის მასწავლებლები, ბაღის მასწავლებლები, IP-ში დასაქმებული ადამიანები, უფროსი თაობის ადამიანები, რომლებსაც მაგალითად ეს სოციალური დაუცველი სტატუსი ჰქონდათ და ეშინოდათ, იმიტომ რომ წინასწარ უკვე ნათქვამი ჰქონდათ, რომ არ ვიცი მოკეთ რა ჰქონდათ ნათქვამი მე დარწმუნებით ვერ ვიტყვი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ხალხი იყო შეშინებული. მთელი ეს პერიოდი ვიარეთ და დავარწმუნეთ, რომ დიახ, იქნება ფარულობა. დაცული. და ახლა ადგილზე დადახვდა სრულიად დაუცველი სისტემა და როგორ მოქმედებდა სისტემა ეს ახლა ისეთ რომ ძალიან ადამიანურ ენაზე ახსნა. ყველა უბანზე გარეთ იდგნენ სიებით ადამიანები და ეს სიები ვნახეთ კიდეც ხო? ჩვენი ფოტოები ჰქონდათ, ჩვენი სახელი და გვარები, ჩვენი ტელეფონის ნომრები, მისამართები. და ახლა როგორ ხდებოდა? ჯერ მოკლედ ვისაც ფული გადაუხადეს, ხო, ფულის გადახდის შემთხვევაში, აი მე მაგალითად არ ვიცი რეგიონში ვცხოვრობ და მარტო სიღნაღის მუნიციპალიტეტის კი არა, გვერდზე მუნიციპალიტეტში, მაგალითად გურჯაანში და ლაგოდეხში და დედოფლისწყაროში რა ხდებოდა, ზუსტად ვიცი, რომ იქაც ფულს არიგებდნენ. ამიტომაც ძალიან უხერხულია, როდესაც საქართველოს ვამაყობთ ხოლმე რა მაგრები ვართო და არასდროს ესე სიცრუეს არ ვამბობთო და ხალხს რომ დააჯერა, რომ ფულის აღება თურმე გაყალბება არ არის. როდესაც კოდექსში ძალიან კარგად გამოიცანით და შეგვიძლია რომ ცხოვრებას გავეცნოთ, საარჩევნო კანონში გვიწენია 56 მუხში, რომ თუ ერთ უბანზე ერთი გაყალბების შემთხვევა, ერთი ფულის აღების შემთხვევა მას დაფიქსირდეს და ეს უბანი უნდა გაუქმდეს. და მაშინ, როდესაც აი ჩვენს გარშემო ხო სრულად ფულის დარიგება ხდებოდა. ყველგან ფულის დარიგება ხდებოდა და ტალონების, ეს კიდევაც კი არ ვლაპარაკო, ბენზინის ტალონების დარიგება ხდებოდა მასიურად. აი, სადაც ქეთი, ამ ტალონებზე ვთქვათ, ხელი მიგიწურებათ, აი ეს ყველაფერი ვთქვათ, დოკუმენტირებული არის, ვთქვათ, ასაჩივრებდით ამას აქტიურად, ოქმებს ადგენდით, იმიტომ რომ ვიცით ჩვენ, რომ საბოლოო ჯამში, ანუ ზუსტად ამაზე ხდება ხოლმე შემდგომ აპელირება, ხო, რომ თუ ასე იყო, მაშინ რატომ არ იწერებოდა საჩივრები, მაშინ რატომ არ დგებოდა და ეს დოკუმენტაცია. ჩვენ ხო მარტო ერთი დღის დამკვირვებლები ვიყავით, ეს ხდებოდა დააკვირვიან ან არჩევნების დღემდე, მაგრამ ჩვენი კოდექსი გვეუბნება რომ არჩევნების გამოცხადებიდან არჩევნების ჩატარების დღის ჩათვლით თუ ხდება ეს მოსყიდვა. და შესაბამისად გრძელვადიან მისიებს უნდა დაეფიქსირებინათ და გრძელვადიან მისიებს და რა თქმა უნდა ვამბობდით. ის კი არა და ანუ საერთოდაც ჩვენ პირმე მაგალითად ეს არის კიდეც ეუთოოდირის დასკვნაში არის ეგ ფაქტებიც და შეშფოთება არის გამოხატული სწორედ მაგ ფაქტებთან დაკავშირებით, ანუ იქ არ არის მიმოხილული მხოლოდ არჩევნების დღე კონკრეტულად, წინა საარჩევნო გარემოზეც საკმაოდ მწვავე დასკვნებია გაკეთებული. და რა ეს თავარია, როდესაც ეუთოოდირი თავადვე აღნიშნავს, რომ თავად რაც დააფიქსირეს 24%-ზე უბნების ირღვეოდა ფარულობა, ხო ნიშნავს იმას, რომ თუ სახელმწიფო ხარ და პასუხისმგებლობა გაქვს აღებული იმაზე, რომ ფარულობით ჩატარებული იყო და აგერ ყველა შენი მოქალაქეები გეუბნები, ხო ჩვენ ხო არა ვართ რუსეთის მოქალაქეები, ჩვენ ვართ საქართველოს მოქალაქეები, რომელთაც დავინახეთ და ყველაზე მეტი მტკიცებულება ჩვენს ხელშია დამკვირვებლების და დამკვირვებლები ვამბობთ, რომ დიახ, 90%-ის შემთხვევაში ეს ფარულობა ირღვეოდა. როგორ შეიძლება რომ ეს უარყო, იმიტომ რომ ჩვენ ხო შეგვიძლია ძალიან მარტივად, რომ ყველა დამკვირვებელმა მიმართოთ ცესკოს და ცესკოს რომ მიმართოთ, ახლა გუსმენდი თქვენ გადაცემებს და საღამოთიო ცესკოს თავმჯდომარის მოთხოვნა. გადაეცით და ეკითხეთ რომ ყველა უბნიდან 2263 უბნიდან რომ შემოვიდეს თითო ადამიანი ხელმოწერით და დაადასტუროს რომ დიახ ფარულობა ირღვეოდა. ყველა არა, დაუკვეთ 90%. რას იზარს ამ შემთხვევაში ცესკო? ჩვენ ვამტკიცებთ, ჩემს თვალწინ ხდებოდა ეს ყველაფერი. მე ყველა მაქვს გადმოცემით ვიცი. ზუსტად ვხედავდი რა ხდებოდა, რომ ფარულობა ირღვეოდა. საერთოდ იმდენად მნიშვნელოვანია ფარულობის დარღვევა და იმდენად უკვე უნდა გაუქმნეს არჩევნები, რომ მე მაგიტომ აღარ საუბრობ ძირითადად უკვე გაყალბებებზე, რაც ჩვენ თვალწინ ხდებოდა. აი კი, ქეთი, პარალელურად ჩვენ კადრებსაც ვაჩვენებთ, სადაც ზუსტად ჩანს, რომ ესე ვთქვათ, ჩანს ის გაფერადებული და აბსოლუტურად მართალი ხართ, ანუ შეიძლება რომელ ოპოზიციას მიეციხმა ეს არჩანდეს, მაგრამ ოპოზიციას მიეციხმა თუ ქართულოცნებას ეს ნამდვილად ჩანს, იმიტომ რომ ძალიან დიდი არის ესე ვთქვათ დაშორება მათ შორის და რეალურად აბსოლუტურად
ერთად იდენტიფიცირებადია და ალბათ ეს იყო ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ სწორედ იმ ხალხზე ახდენდა გავლენას, ვიზეც უნდა მოეხდინა, ვინც სავარაუდოდ წინასწარაც საკმაოდ დაშინებული იყო იმით, რომ ხმა უნდა მიეცა ქართული ოცნებისთვის. Და კიდევ ერთს ვიტყვი, რაც შეეხება ადმინისტრაციულ რესურსს, უბნებზე დაგხვდნენ მაჟორიტარები, უბნებზე დაგხვდნენ მერის წარმომადგენლები, ბეიჯებით დაგხვდნენ. Რა ვიცი, ეს კანონმდებლობა როდის უნდა დალაგდეს ის მხრივ, რომ იმ მხრივ, რომ უბანზე არ შეეძლოთ საჯარო მოხელეებს დახვედრა, იმიტომ რომ ახლა ერთი ადამიანი წარმოვიდგინოთ რეგიონში, რომ ცხოვრობს და ახლა ჩემსავით რომ უიკოდებს კითხულობი ამას ვეთნობი, იმას ვერ ვეთნობი, ესეთი არ არის რიგითი მოქალაქე, რომელთანაც ქართული ოცნება მივიდა, ჯერ ფული შესთავაზა ამ გაჭირვებულმა და ღარიბმა ადამიანმა, სამწუხაროდ ეს ფული აიღო და მე მათ არ ვადანაშაულებ, იმიტომ რომ რეგიონში ძალიან გაჭირვებული ადამიანები ცხოვრობენ, აიღო ფული. შემდგომ რა ხდება? არჩევნების დღეს დაურეკა და უნდა უთხრა, რომ მოსულიყო. და თუ არ მივიდა, სახლში გაუგზავნა მანქანა, სახლიდან ჩამოიყვანა, მერე უბანზე დაახვედრა მაჟორიტარი გარეთ. მთელი ეს ხალხი და დაანახა, რომ მე აქ ვარ და ვიყურებ, უბანში შიგნით დაახვედრა კამერა, რომელიც იმდენად უყურებდა, რომ ჩვენ ფაქტობრივად რიგ შემთხვევაში გადავირიეთ, რიგ შემთხვევაში პირდაპირ იდგა უშუალოდ გასაფერადებელ კაბინებთან და ასევე დაახვედრა, თვითონ უბანზევე დაახვედრა ეს მაჟორიტარები და მერის წარმომადგენლები ბეიჯებით, რომ აქაც გიყურებთ. აი როგორ წარმოგვიდგენია ამომრჩევლის ნება, როგორი გამოხატული იქნებოდა? ანუ როგორ შეიძლება, რომ ამაზე ქართული ოცნების მხარდამჭერებმაც არ აღიანონ ის, რომ დიახ, ეს იყო ერთგვარი ზეწოლა, იმიტომ რომ მთელი მანქანა იყო ამაში ჩართული და სრული ზეწოლა, იმიტომ რომ ფული მიეცი, მერე ძალით მოიყვანე, მერე იქ შენი ხალხი დაახვედრე. მადლობა ქეთი, მადლობა და კი, აბსოლუტურად მესმის თქვენი კითხვაც მოვინიშნე და ამ კითხვას თქვენი სახელით დავუსვამ ცესკოს თავმჯდომარის მოადგილეს. მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. ქეთი მოლაშვილი, ცოდნის კაფეს თანადამფუძნებელი, დამკვირვებელი, საუბრობდა საქმიანი დილას ანალიტიკას პირდაპირ ეთერში.